არცერთ, არცერთ, ასე ვთქვათ, ასპექტში მამუბა ამ ჩარჩოში არ არის ნახსენები. როცა შეიძლება გავაკეთოთ დედაზე ჩარჩო და პირველი რასაც ვიტყვით, ეს იქნება დედობა, არის მშვენიერი ქალზე უბრალოდ და ეს ამ ჩარჩოში პირველი და მამულა იქნებოდა დედა, ძმურველი, შვილის მონე, ანუ ჩვენს მამაკაცებით სამწუხაროდ საკუთარ თავს ვერ აღვიქვავთ ხშირ შემთხვევაში მამის როლში და ეს სტატისტიკა, რომელიც ნელ-ნელა გაგაცნოთ, ზუსტად იმას უკავშირდება და ეს კამპანიაც კაცებს ზრუნავენ, უკავშირდება იმას, რომ მამების როლი, ანუ კაცმა მამის როლი უფრო მეტად გაიზიაროს. უნდა იყოს ხელგაშლილი, ქველმოქმედი, სიტყვის კაცი, თავდადებული. სათანადოდ ვერ აღვიქვამთ და სათანადოდ ვერ ვაფასებთ ალბათ თავს. ეს მომენტია. იმიტომ რომ მაინც ჩვენი ვალდებულება არის ამოკიდებული ჩვენი ოჯახის მიერ, რომ იქეთ სიტუაცია და საკუთარ თავის დარჩება იმდენი დრო, რომ გავაცნობიეროთ ეს ყველაფერი და გავაცნობიეროთ ეს ვალდებულება და ეს ყოველი რამდენი დიდი ვალდებულება შეგვაქვს ჩვენ ოჯახში. დღეს კალაკფოჩი დავესწარი საკმაოდ საინტერესო ტრენინგს, რომელიც ორგანიზებული იყო გაეროს პროგრამის მიერ. ეს იყო მამაკაცების საუბრები გენდერის საკითხებზე. საკმაოდ საინტერესო თემები იყო დასკვნები, რომ ეხებოდა ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებას. ოჯახში ყოველდღიურ საქმიანობას, ქალისა და მამაკაცის უფლებებს. კაცებს ზრუნავენ კამპანიის ფარგლებში, რომელსაც გაეროს მოსახლეობის ფონდი და არასამთავრობო ორგანიზაცია ვიკი არი ახორციელებენ საქართველოს მასშტაბით. სამეგრელოს რეგიონში და კონკრეტულად ფოჩში უკვე მეორე ტარდება ტრენინგი მამაკაცების საუბრების ფორმატში, რომელიც ითვალისწინებს მამაკაცების ერთად შეკრებას და მსჯელობას ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიც არის ოჯახის დაგეგმა, მამაკაცების და ზოგადად მამების ჩართულობა ოჯახის საქმეში, შვილის აღზრდის პროცესში და გენდერული თანამშრომლობის დამკვიდრების პროცესში.